Референдуми Румынии საარჩევნო უბნები რამდენიმე წუთში დაიხურება ქვეყნის მოსახლეობამ პრეზიდენტის იმპიჩმენტს უღარაკენჭი. Სამი კვირის წინ კიტრაიან ბესესკუს უფლებამოსილება პარლამენტმა შეუჩერა პრეზიდენტის გადადგომის ინიციატივით პრემიერ-მინისტრი და მისი გუნდი გამოვიდა. ბესესკუს უფლებამოსილების გადამეტება შეადანაშაულებენ. Საფხულის სიცხისა და ქვეყანაში მომატებული პოლიტიკური ტემპერატურის ფონზე ზღვისპირა ქალაქ კონსტანტას მერი და ამომრჩევლები ხმის მისაცემად საცურაო კოსტიუმით მივიდნენ. Იმის გამო, რომ რეფერენდუმის შვებულებების პერიოდს დაემთხვა, საკურორტო ქალაქებში დამატებითი საარჩევნო უბნები გახსნეს. ზღვისპირა ზოლისგან განსხვავებით, ბუქარესტში ხმის მიცემის პროცესმა ნაკლები ხმაურითა და სანახაობით ჩაიარა. Არჩევანი ქვეყნის საკეთილდღეოდ გავაკეთე. Ეს რეფერენდუმი საჭიროა იმისთვის, რომ ვიცოდეთ ხალხს ამ ქვეყანაში რას უსურს. Სიმართლე უნდა გამოაშკარავდეს. Პრეზიდენტ ტრაიან ბასესკუს ბედი პირველ რიგში ამომრჩეველთა აქტივობამ უნდა გადაწყვიტოს. თუ 50%-ზე ნაკლები აქტივობა დაფიქსირდა, ბასესკუ ავტომატურად იმპიჩმენტს გადაურჩება. Სოციოლოგიური გამოკითხვებით პრეზიდენტის გადადგომას მოსახლეობის 65% უჭერს მხარს. Ღარიბი ბავშვებისა და მოქალაქეების დახმარების ნაცვლად 23 მილიონ ევროს ხარჯავთ. Რეფერენდუმის ჩატარება არ იყო საჭირო. ბასესკუ თავისით უნდა გადადგეს. Президентის გადაყენების ინიციატივით პრემიერ-მინისტრის სოციალ-ლიბერალური ალიანსი გამოვიდა. პრემიერი და მისი მხარდამჭერები პრეზიდენტს უფლებამოსილების გადამეტებასა და კორუფციაში ადანაშაულებენ. თავად ბასესკუს მიაჩნია, რომ სახელმწიფო გადატრიალების მსხვერპლი გახდა. ყველა რუმინელს გთხოვთ არ წახვიდეთ ხმის მისაცემად. 256 დეპუტატს რუმინელების დემოკრატიული არჩევნების უკან გადატრიალების დამალვა სურს. Რუმინეთის პრეზიდენტი იმპიჩმენტს ერთხელ უკვე გადაურჩა. 2007 წელს მოსახლეობის 78%-მა ხელისუფლებიდან მის წასვლას მხარი არ დაუჭირა. გაუმართლებს თუ არა ბასესკუს დღევანდელ რეფერენდუმზე ხვალგახდება ცნობილი. ექსპერტების აზრით, ნებისმიერ შემთხვევაში რეფერენდუმის შედეგს ქვეყნის პოლიტიკურ და ეკონომიკურ სტაბილურობაზე დიდი გავლენა ექნება. Пентагонმა ისრაელს ირანის ბირთვულ ობიექტებზე თავდასხმის გეგმა გადასამის შესახებ ამერიკულ დიპლომატიურ წყაროზე დაყრდნობით ისრაელის გაზეთი ჰაარეცი იუწყება. გამოცემის თანახმად აღნიშნული დოკუმენტი ისრაელის პრემიერ-მინისტრის უსაფრთხოების საკითხებში პრეზიდენტ ობამას მრჩეველმა ორი კვირის წინ იერუსალიმში საიდუმლო ვიზიტისას გადასა. გეგმა იმ შემთხვევაში ამოქმედდება, თუ თეირანი ბირთვული პროგრამის შეჩერებას დიპლომატიური გზით ვერ მოახერხებს, წერს გაზეთი. რამდენიმე დღეში იერუსალიმში პენტაგონის ხელმძღვანელი ლეონ პანეტა ჩავა. Иранის ბირთვულ საფრთხეზე ისაუბრა შეერთებული შტატების პრეზიდენტობის რესპუბლიკელმა კანდიდატმა იერუსალიმში ისრაელის პრეზიდენტთან შიმონ პერესთან შეხვედრაზე. მიტრომნიმ განაცხადა, რომ პატივისცემით მოეკიდება ისრაელის ნებისმიერ ქმედებას, თუ ოფიციალური თელავივი ირანის ბირთვულ ობიექტებზე თავდასხმას გადაწყვეტს. ვიზიტის ფარგლებში მიტრომნი ისრაელის მთავრობის წევრებსა და ოპოზიციის წარმომადგენლებს შეხვდება. დაგეგმილია შეხვედრა პალესტინის პრემიერ-მინისტრთანაც. Телим соплио сурвили синаагбек ирани биртвул иарахс кмнис рад ჩვენს ქვეყნების უსაფრთხოებას ემუქრება. Мати азрит америка დიდი სატანაა, ხოლო ისრაელი პატარა სატანა. Ირანი ისრაელის განადგურებითაც იმუქრება, ვფიქრობ. Телим соплио სერიოზულად უნდა მოეკიდოს ამ საკითხს. Ჩვენ ძალიან წუხართ ირანის ბირთვული შესაძლებლობების განვითარებით. მიუღებელია, რომ ირანი ბირთვული იარაღის მფლობელი გახდეს. საფრთხე, რომელიც ემუქრება ისრაელს, რეგიონსა და მთლიანად მთელ მსოფლიოსთვის მიუღებელია. ფილიპინელმა სამხედროებმა სპეცოპერაციის შედეგად აბუ საიაფის ტერორისტული დაჯგუფების ერთ-ერთი დამფუძნებელი მაჰამედ იდრისი დააკავეს. იგი ალ-ქაიდასთან დაკავშირებული ცნობილი ტერორისტია. აბუ საიაფის დაჯგუფების წევრებზე ფილიპინელი სამხედროები ბოლო ერთი კვირის განმავლობაში კუნძულ ბასილანზე ნადირობდნენ. სწორედ ამ დაჯგუფებას უკავშირდება ინდონეზიის კუნძულ ბალიზე დატრიალებული სისხლიანი ტერაქტი. ტრაგედიას მაშინ 202 ტურისტი სიცოცხლე ენსხვერპლა. Масштабური ხანძარი ციმბირში რამდენიმე ოლქში უკვე 2 თვეა ტყეიწვის დამწვარია 15000 ჰექტარის ფართობის ტყის მასივი. ხანძარი დასახლებულ პუნქტებს არ ემუქრება, თუმცა კვამლი ქალაქებამდე აღწევს. ცუდი ხილვადობის გამო აეროპორტებში შეფერხებებით მუშაობენ. Უკვე 69 დღეა, რაც ციმბირში ხანძარს უშედეგოდ ებრძვიან. ტყის მასივები იწვის კრასნოიარსკის, ნოვოსიბირსკის, ირკუტსკის, კემეროვოს, ალტაისა და ტომსკის ოლქებში. ცეცხლის ლოკალიზება უამინდობის გამო ვერ ხერხდება. მეხანძრეებს სამაშველო ბრიგადებიც ეხმარებიან. მობილიზებულია ავიაციაც. ჩვენი პროგნოზით მოსალოდნელია სიტუაციის გაუარესება იმისთვის, რომ ცეცხლის დასახლებულ პუნქტებზე გავრცელება არ მოხდეს, სამაშველო ჯგუფებს ვამატებთ.
მოსახლეობა სამ ეტაპზე საფრთხე არ ემუქრება, თუმცა სხვადასხვა რაიონში ადგილობრივი მცხოვრებლები კვამლის გამო სუნთქვის პრობლემებს უჩივიან. Ამ მხრივ განსაკუთრებით მძიმე სიტუაციაა ტომსკში, სადაც ცუდი ხილვადობის გამო აეროპორტიც კი დაიხურა. სტიქიის ზონაში ვითარება საგანგებო სიტუაციების მინისტრი ადგილზე გაეცნო. Მან ალმოდებული ტყის მასივები ვერტფრენიდან დაათვალიერა და სტიქიასთან საბრძოლველად გეგმა შეიმუშავა. Ამ ინდიგა უმჯობესდა, ჩვენ ამით სარგებლობ და სახანძრო სამუშაოებში მცირე ზომის ვერტფრენებით ჩავრთეთ. ძიმე ავიაცია კი ამ ინდზე არ არის დამოკიდებული და დღეღამის განმავლობაში მუშაობს წრეში ცეცხლის ჩასაქრობად, დასახლებებისა და კრიტიკულად მნიშვნელოვანი ეკონომიკური ობიექტების დასაცავად. წრეში ცეცხლი რეკორდულმა სიცხემ გამოიწვია. ციმბირში ბოლო 170 წლის განმავლობაში ყველაზე ცხელი ზაფხულია. Квалва შეერთებულ შტატებში უნალექობისა და სიცხის გამო ქვეყნის დასავლეთის შუა ნაწილში მდინარეებში წყლის დონე მკვეთრად იკლო. განადგურებულია მოსავალი სტიქიის შედეგად მიღებული ზარალი ათობით მილიონ დოლარს შეადგენს. მსგავსი გვალვა რეგიონში 1956 წლის შემდეგ პირველად დაფიქსირდა. მდინარე მისისიპიში წყლის დონე 17 მეტრი დაიკლო, რაც კომერციულ გადაზიდვებს აფერხებს. ინდიანაში კი ნახევარი საუკუნის წინ ტბით დაფარული დასახლება ხელახლა გამოჩნდა. ანალიტიკოსები შიშობენ, რომ გვალვა მსოფლიოში საკვებზე ფასების გაზრდას გამოიწვევს.